2008 წლის 8 აგვისტოს ღამეს რუსეთის პროვოკაციების შემდეგ საქართველომ გადაწყვიტა კონსტიტუციური წესრიგი აღადგინოს სამხრეთ ოსეთში, სეპარატისტულ რეგიონში, რომელიც რუსეთს ესაზღვრება და რომელიც ადრე საქართველოს შემადგენლობაში შედიოდა. მეორე დღეს კონფლიქტში რუსეთი ჩაერია და ქართული ჯარი ცხინვალიდან გააძევა. 12 აგვისტოს რუსეთმა და საქართველომ ხელი მოაწერეს შეთანხმებას ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. ამ ელვისებურმა ომმა ასობით სიცოცხლე იმსხვერპლა. 300,000-მდე ქართველი დარჩა საკუთარი სახლის გარეშე. 1000-მდე ქართული სოფელი გაანადგურეს რუსებმა და თითქმის ამდენიმე ოსური სოფელი ქართველებმა. დღეს ქართველებს და ოსებს ყოფს პოსტი სოფელ ერგნეთში და 3 დროშა: რუსული, ოსური და ქართული. საქართველო ჩრდილოეთის მხარეს დარჩა, სამხრეთ ოსეთი კი სამხრეთის. ამ პოსტმა შუაზე გაყო ლუდმილა ბესტაევას ოჯახიც, ერთადერთი ოსი, რომელიც დღემდე ცხოვრობს ერგნეთში, იმიტომ რომ მისი ქმარი ქართველია. ამ ომმა მათ წაართვა არა მხოლოდ ის ყველაფერი, რასაც 10 წლის განმავლობაში აგროვებდნენ, არამედ ნათესავები, რომლებიც ბარიკადების მიღმა დარჩა. ჩემი მთელი სანათესაო სუიკით ამყავ ცხინვალში მაგალითად, ჩემი მამიდაშვილები, მამა ჩემი სუიკით არის. ერთადერთი თუ ურეკავდა მიერეკავდა მსკენ. ომის მერე რო შემოვედი სექტემბერში, 4 სექტემბერს გადავედი, 8-ში გადმოვედი, იმ შემდეგ აღარ მიდახე. ჩაკეტილია, გადაკეტილი აქვს ყველაფერი. როდესაც ქართული ჯარი ცხინვალში შევიდა, ლუდმილას ნათესავები ვლადიკავკაში, ჩრდილოეთ ოსეთის დედაქალაქში გაიქცნენ. მათ სხვებზე მეტი გაუმართლა, ისინი ცოცხლები დარჩნენ. 4 აგვისტოს გადმოვედი იქითანა. ზუსტად ეს არეული დარეულობის დროსა ეს რო დრე და იმაში რო ბავშვებიც იქით ამყავდა საფულში, ჩემდასთან ამყავდა. მაშინ გადმოვედი 5-6-ში გაიყვანეს ეგენი. ლუდმილა 35 წლისაა, მას იმედი აქვს, რომ მოვა დღე და ის დაბრუნდება ცხინვალში, ქალაქში, სადაც დაიბადა და გაიზარდა. ეს იმედი აღარ აქვს ნანული და ნოდარ დოიჯაშვილებს. 2008 წლის 13 აგვისტოს მათი სახლი დაიწვა. ცოლ-ქმარი ძლივს-ძლიობით გადარჩა. აი ამის ქვეშა ბუნკერი გვაქვს, დაბლა სართული შვილო და იქ ვისხედით 7 კაცი. 7 ადამიანი, მეზობლები და ჩვენ ორნი, მე და ჩემი მეუღლე. 3 მეტრის ცხამდე აქ ვეღავით. მე ვნახეთ, რომ კარებში კაზაკები ისხდნენ ვიღაცა, გავიდა მეზობლის ხალი და იმან გაიგო და მე გავიქეცით და წავედით, აი ესე ბოლო კარებიდან გავედით და წავედით რა. და ფეხით წახვედით? და ფეხით შვილო, როგორ ფეხით ახლა რო გავიქეცით ბაღებში, სულ ღობებს ტეხდით და ისე გადავდიოდით რამენაირად. თანა მიყვავდა ფეხმოჭრილი კაცი მეზობლისა ყვავდა აქა. მესამე დღეს როგორც იყო ნელა-ნელა წამოვედი აქეთკენ კომპლექსში თურმე ტანკი მდგარა ქვეყანა რამე არ ვიცოდით, ჩუმად ღამე გადმოვიპარეთ და გადმოვედით უკვე დამწვარი იყო სახლი. დოიჯაშვილები იძახიან, რომ მათი სახლი ოსებმა დაწვეს. მიუხედავად ამისა, ისინი ოსებზე არ ბრაზობენ, მხოლოდ ნოსტალგიით იხსენებენ იმ ჯერ ახლო წარსულს, როდესაც ისინი ყოველ დღე დადიოდნენ ცხინვალში. როცა მოვდიოდით, ერთმა ჩუსტები მომირბენინა, ნანული და ჩემს სახსოვრათა კონდეს, მეორე რაღაცა წამოსაცმელი ის იყო და რა მეორე დღეს უკვე ვეღარ ჩავედი იქ, რა მოხდა ვერ გავიგე. და ჩვენა ხალხსა შვილო, აქეთაცა და იქითაცა ძალიან არავის არ უნდა. არა გვაქვს უფლება, არა გვაქვს ჩვენ ამისი, რომ ერთმანეთი შევჭამოთ და დაგღოცოთ. ომამდე დოიჯაშვილები ორსართულიან სახლში ცხოვრობდნენ. დღეს ისინი ერთოთახიან კოტეჯში ცხოვრობენ, რომელიც მათ საერთაშორისო ორგანიზაციებმა აუშენა. ომამდე ერგნეთში 300 ოჯახი ცხოვრობდა, დღეს მხოლოდ 20 შემორჩა. ოსები რუსეთში გაიქცნენ, ხოლო ქართველები ომის განახლების შიშით ქვეყნის სხვა რეგიონებში. ხალხი ჩადიან გორჯი, თბილისში, არ უნდათ ერგნეთი. დამწვარი სახლებია. არაფერი აქ არ არის, საჭმელი აქ არ არის, სასმელი აქ არ არის, დასალები აქ არ არის. აი რა უნდა რომ გაჩერდნენ აქ. აი სად წავიდე? ერგნეთის დატოვება ნათელასაც არ უნდა. როდესაც ომი დაიწყო, მისი ოჯახი თბილისში გაიქცა. მათ დატოვებულ სახლიდან ჯერ ყველაფერი გაიტანეს, მერე კი დაწვეს. ახლა ჩვენ აქ არ ვიყავით, მაგრამ როგორც გადმოცემით ვიცით, 13-ში დაიწყო. შემოვიდნენ პირველ დღეს აქ მანქანა იდგა და მანქანის მძღოლი ჩამოვიდა ვიღაცი მანქანის წასაღებად. რა ვიცი, მანქანის მძღოლის ჩემეს ცხინვალში წაიყვანეს.
მობრუნდნენ და მერე დაწვეს ეს სახლი. დაინახეთ ამ ნახევარით ვინც იყვნენ დარჩენილები ბენზინი შემოიტანეს. დღეს ნათელა მეზობლის სახლში ცხოვრობს. მომთარში ის საქართველოს და რუსეთის ხელისუფლებას ადანაშაულებს, პოლიტიკოსებს ბრალ არზდებს ჯემალ კასრაძე. თუმცა როგორც ბევრმა მის თანასოფლელმა ამ ომში მან ყველაფერი დაკარგა. აცილება ჩემი აზრით შეუძლებელი იყო. მე მაგალითად არ ვამყურებ ჩვენ თავრობას რომ დაიწყო. რუსებმა და ოსებმა ეს კარები აგერ ტანკით შეანგრიეს. მთელი 4 დღეო ზიდავდნენო სახლიდანო ყველაფერს 4 დღე ზიდესო და მერეო ცეცხლი წაუკიდესო და დაწვესო. რუსულმა არხმა აჩვენა ეს ჩემი სახლი ვითომოსის სახლია დამწვარი. ეს ომი გრძელდებოდა მხოლოდ 5 დღე. ქართულმა არმიამ ცხინვალის მშვიდობიან მოსახლეობის წინააღმდეგ გამოიყენა გრადი გაუბიცები და მსხვილი კალიბრიანი იარაღი, ხოლო რუსეთის ყველაზე საშიშმა 58 არმიამ ოსებთან ერთად საქართველოს საზღვრები გადმოკვეთა და ქართული ქალაქები გაანადგურა. ამ ომში არ არის გამარჯვებული. ქართველები და ოსები, რომლებიც საუკუნეების მანძილზე ერთად ცხოვრობდნენ, ორივე წაგებული დარჩნენ. ორი ერი, რომელიც ძმებად ითვლებოდნენ, ალბათ ვეღარასოდეს დაახლოვდებიან.